მინდა ჩემი და წერილი საიდუმლო განდო, მთავარია თუ კი აღმოჩნდები სანდო. მოკლედ, ისევ მორიგი დღე დაიწყო, ისევ ხალხი როგორც ჩვევია თორად გაიყო, ისევ ისეთივე მოსაწყენი ფონია, შეჩვეული ბანალური სიმფონია. ისევ კამათი, რომელსაც არ უჩანს დაბოლოება, იქ საქსებია როგორც ბანდა და განშტოება. ისევ ყველა სწრაფვა მიწიდან ცისკენ, გვერდში მდგომს ვერავინ ამჩნევს, ყველა იყურება მზისკენ, დაბრმავდა ხალხი მის წინაშე რაც დასანახია, თავს არავინ ავლენს ყოველთვის სხვა ვინც დასაძრახია. ახალ იდეებს ისრუტავენ ისე როგორც თავისას, რომ მობეზდებათ მერე ამბობენ ეგ არ მithქვამს. მასა ოცნებებით იწევს მიწიდან ცაში, არავის უნდა გაიაროს მენტალურ ქარში, არავის გონია რომ არის ვინმესთან ვარში, ასე გაეხვა ყველა განდიდების ალში. უმრავლესი რაღაცას რაღაცის გამო აკეთებს, თავის გატანის გამო ზოგის ქესაც კი გადააკეთებს. თურწვენები დაკარნო და მალე იქცევიან ნორმად, მიღებული ნორმები კი მალე იქცევიან დამღუპელ ბომბად. კბილი შხამი გაშვებულია ქვეყნის ყველა კუთხეში და სფეროში, როცა იდეალი მატერიაა, რატომ გვიკვირს რომ ვიძირებით ნერვოსში? მსოფლიო თუ ვითარდება, მაგიერ სიკეთისგან უფრო იცლება, ხალხი ერთმანეთს კი აღარ ეხმარება, არამედ პირდება. კუღმართი იდეოლოგიაც მალე თავის დროს მოჭამს, უკვე მგელს ბოდიშს ახდევინე მე ხორცს რომ სჭამს. ტენდენციას აყოლილები დროებითი სექტები, რომელთაც პრეტენზია აქვს რომ არიან ყველაზე ძერსკები, მათი გემი სანამ დაიძრება უკვე უჩნდება ბზარი, ჩაძირვისას კი ყველას დაკეტილი ექნება მათ წინაშე კარი. მასა ოცნებებით იწევს მიწიდან ცაში, არავის უნდა გაიაროს მენტალურ ქარში, არავის გონია რომ არის ვინმესთან ვარში, ასე გაეხვა ყველა განდიდების ალში. ვაგრძელებ წერას ისეთ საკითხზე, რომელიც ბევრს აქვს ჩამოკიდებული საკიძე, რომელიც როცა ჭირდებათ მხოლოდ მაშინ ხსნიან, იციან რომ მის გარეშე ვერაფერს ვერ იტყვიან ან შექმნიან, როცა არჩევანია უნდა დადგე შენი ქვეყნისა და რაჯოზე და არა უმსგავსადო საპარადოზე. თავისუფალი ნება, რომელსაც უაზრობას ვაკავშირებთ, ჩვენი მწირი გაგებით ამ სიტყვას როგორც გვესმის ისე ვანაწილებთ. შემდეგ კი ეგოიზმში ჩაძირულ მასად ვიქცევით, ჯერ არც განვითარებულ ვართ და უკვე ვიშლებით. არ ვიცი იქნებ ასე უნდა ხდებოდეს, იქნებ ღმერთის ნებაა ეს რაც არ უნდა გველოდეს, გამოდის ვერ შევაჩერებთ რაც არ უნდა რომ ვქნათ, მთავარია ჩვენი სათქმელი ყველგან რო ვთქვათ, გავიტანოთ სიმართლე პლანეტის უკიდურეს ნაწილამდე, თუნდაც სურვით მივიდეთ რომელიმე უკიდურეს ნაპირამდე. მასა ოცნებებით იწევს მიწიდან ცაში, არავის უნდა გაიაროს მენტალურ ქარში, არავის გონია რომ არის ვინმესთან ვარში, ასე გაეხვა ყველა განდიდების ალში. ჩვენ გვუპავს ცბიერება, რომელიც მოგდოს უკვე კაი ხანია, ამდენი ზიზღით სწორედ მაგის ბრალია. და ადამიანთა მოდგმა კი არ ახშობს მას, არამედ ამრავლებს. ეს შიშმა გამოიწვია, რომელიც დამიჯერეს საერთოდ არავის არ ავნებს. შიში ძლიერია, მაგრამ თვითონაც ისეთი მშიშარაა. თვალებს ჩახედავ თუ არა გარბის ყვირის, რომ ის ის არაა. ერთხელ გააქცევ და ის უკან აღარ დაგიბრუნდება. ის სახსახი თავის სიმარტოვეშივე სამუდამოდ ყუჩდება. თუ დანებდები სამუდამოდ დაგიმონებს, მერე შენს ვედრებას არც მოისმენს, არც გაგიგონებს. შიში ბოროტია გადაცმული სტაბილურების ფორმაში, ის გირჩევს თქვა ერთი რამ რაც მიღებულია და არ თქვა ორ აზრში. უკვე კაი ხანია აზრების ზემნაში წავედი, შემდეგი გაჩერებაა ეხლა და დროებით ჩავედი.